მოგესალმებით. დღევანდელ ვიდეოში ჩვენ ჩავუღრმავდებით სკრიპტ ობიექტებს და შევეხებით ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებას. წინა ვიდეოში ჩვენ გავიგეთ თუ რა არის სკრიპტ ობიექტი და როგორ მუშაობს. მოდით განვიხილოთ ცვლადების ხილვადობა და სკრიპტების ერთმანეთში ხილვადობა. ნებისმიერ ობიექტზე ორიენტირებულ პროგრამირებაში იმისათვის რომ კონდეს ორ ობიექტ შორის კავშირი მარტივად შეგვიძლია ერთმანეთს რეფერენსები გავუწეროთ, ანუ ერთ სკრიპტში გავწეროთ ერთ მეორე სკრიპტის სახელი და პირიქით. იუნიტიშიც ანალოგიურია. მოდით ეს სკრიპტორში შემოიღოთ რაღაც ცვლადები სხვადასხვა ხილვადობით. ხილვადობა ეს არის private, public და protected. ოპედან ალბათ იცით მათი მნიშვნელობა. ესე იგი private ვთქვათ მარტივი ტიპი float variable 1. აქვე გავუკეთოთ ინიციალიზაცია. Private არის ხილვადობა, რომელსაც შედავთ ხოლოდ private-ს თუ მაქვს ხოლოდ კლასში არსებულ წევრებს, ანუ იგივე კლას. Variable 2 ვთქვათ private int variable 2. Да. Public string name. Name-ს არ გავუკეთოთ ინიციალიზაცია. ესე იგი, ჩვენ private ცვლადი გვაქვს 1 var 1, რომელიც ცდომა ხოლოდ ამ კლასს protected var 2, რომელიც ცდომა ამ კლასს შვილ ობიექტს და public name. Public-ზე ცდომა ნებისმიერ კლას გარეთან. მოდით დავუდეთ unity editor-ში და შევხედოთ test script 2-ს. რა მოხდა? ესე იგი, test script-ში როგორც ხედავთ, გაჩნდა რაღაც name-ი, რომელშიც არის სარიელი ველი. ეს name-ი არის ზუსტად ის name-ი, რომელიც ჩვენ ახვწერეთ. თუ ჩვენ მარტივ ტიპს დაუწერთ public keywords, იგი script-ს გამოუჩნდება გარე ხილვადობით, ანუ ჩვენ ნებისმიერ მნიშვნელობა ინიციალიზაციის მნიშვნელობა შეგვიძლია შევიტანოთ ედიტორიდან. მაგალითად, თუ name-ში ჩავწერთ ნებისმიერ სახელს name 1 და script-ში უბრალოდ გამოვიძახებთ I am names დაუპეჭდავთ. Модит შეხედოთ რა მოხდება. Модит check out ещё test script's update. Да, შეხედოთ რა მოხდება. დაიბეჭდა test name 1, ანუ ჩვენ საწყისი მნიშვნელობა გადავეცით script's ინიციალიზაციისას. ეს მიდგომა ძალიან კარგი არის level design-ისას. ძალიან მოქნილია ძრავის идеოლოგიაში, ოდესაც ძრავით ვაკეთებთ თამაშს, მაგალითად unity-თი, ჩვენ შეგვიძლია გარედან გადავცეთ ნებისმიერი ინიციალიზაციის პარამეტრი. შესაბამისად, თუ I am prince გამოვიძახებთ update-ში, ჩვენ შეგვიძლია ეს გარე ცდომა, ცდომის ცვლადი, ანუ public ცვლადი ნართოთ დინამიურად. ეს ძალიან კარგი არის რაღაც ფუნქციონალის ტესტირებისას. მაგალითად, თუ ახალ test name-ს ბეჭდავს, ჩვენ შეგვიძლია test name 2 დაუბეჭდოთ ან ნებისმიერ string-ი დაუბეჭდოთ. თქვენ ხედავთ კონსოლში, რომ რეალურ დროში იცვლება ჩვენი რეზულტატი. რაც შეეხება script-ის გათიშვის დროს, script-ს როდესაც გავთიშავთ, ყველაფერი უბრუნდება პირველ მდგომარეობას, ანუ unity ბრუნდება edit რეჟიმში. ჩვენ IST მიდგომით შეგვიძლია სკრიპტებს ერთმანეთში დავანახოთ. მაგალითად, თუ ჩვენ გვინდა რომ empty game object-ს, რომელიც test script 1 დევს, დავანახოთ empty game object 2 და პირიქით ვაკეთებთ ასე. ვიქცევით ასე. ესე იგი, ჩვენ test script 2-ში ვაცხადებთ public ტიპის test script 1-ის test script 1
სვლაც და შესაბამისად ვიქცევით test script 1-ში, ოღონდ პირიქით. ვაცხადებ test script 2-ის ტიპის test script 2-ის სვლაც. Შევხედოთ რა მოხდება. ესე იგი, ცოტა ცდებს test script 1, ჩვენ გვაქვს რაღაც სვლადი test script 2, რომელიც არის test script 1-ში test script 2, აი ეს სვლადი, გამოცხადებული სვლადი არის ზუსტად ეს სვლადი, და შესაბამისად test script 1-ში გვაქვს რაღაც სვლადი test script 2-ში, უკაცრად გვაქვს რაღაც ტიპის სვლა test script 1-იც. მოდი ახლა დავანახოთ ერთმანეთს ეს სკრიპტები. მივაბოთ test script 2-ს test script 1-ზე რეფერენსი, ანუ მიჩიტება ამისათვის ნიშნავთ ობიექტს, რომელზეც ადევს აი ეს test script 1. ამ შემთხვევაში ჩვენი MT game object-ი მიგვაქვს, unity ავტომატურად აიღებს test script 1-ს, ანუ unity ავტომატურად აიღებს შესაბამის კომპონენტს, რაც გვაქვს გამოცხადებული აი აქ. და შესაბამისად ვიქცევით მეორე ობიექტზე, მიგვაქვს test script 1. Test script 2. ესე იგი, ჩვენ გვაქვს ორი ობიექტი, რომლებიცაც აქვს ერთმანეთზე ძდომა. აი ამ public gare ხედვის მეთოდით. ეს მეთოდი რაც განვიხილოთ არის ძალიან მოქნილი და შემდეგ კურსზე, კურსის შემდეგ ვიდეოებში ძალიან გამოგვადგება. მომავალ შეხვედრამდე.